Խვალ საქართველოს ნაკრები გერმანიაში გაემგზავრება, სადაც 4 დღეში 14 ივნის ევროპის ჩემპიონატი დაიწყება. მანამდე ნაკრების წევრებთან ექსკლუზიური ინტერვიუ იმედის კვირამ ჩაწერა. საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრების წევრებს იმედი აქვთ, რომ ჩვენს ქვეყანას პირველივე თამაშიდან ასახელებენ. იმედის კვირა ნაკრებს ავსტრიაში საწვნელ ბაზაზე ესტუმრა. სპორტსმენების თქმით, პრივილეგიასთან ერთად საფეხბურთო შიმშილიც აქვთ და ამბიციაც. ცნობისთვის ევროპის ჩემპიონატზე პირველ შეხვედრა საქართველოს ნაკრები 18 ივნის 20 საათზე თურქეთთან გამართავს. 22 ივნის 17 საათზე ჩეხეთს შეხვდებიან, ხოლო 26 ივნის 23 საათზე პორტუგალიას. ფეხბურთელი მაქსიმალურად მზად ვართ, რომ ისტორიის ახალი ფურცელის დაწერა შევეცადოთ. მემკვიდრეები ვართ ამ დიდი ისტორიის და რა ვიცი, ერთ-ერთი ასე ვთქვათ ნაწილია თითოეულ მათგან, თითოეულ გულშემატ კი ვარი, თითოეული ხალხი, ვისაც იმედებოდა ჩვენი და ყველამ ერთად დიდი შრომა გავწია ამ ბიზნესთვის და ესე ასე ვთქვათ უბრალოდ არ მოსულა. მართლა დამიმსახურეთ, ვფიქრობ, რომ შეგვიძლია ისეთი რაღაცის გაკეთება, რომელიც ასე ვთქვათ წინ წაგვადგება, ახალი ისტორიის ფურცელი იქნება ჩემი მოსაზრებით. პირველად აღიარდება საქართველოს ჰიმნი, რაც ძალიან დიდ ემოციებთან არის დაკავშირებული ჩვენთვის პირადად, ანუ თითეული ფეხბურთელისთვის და რა თქმა უნდა ესეც უდიდესი პასუხისმგებლობა არის. პრივილეგირებულები ვართ, რომ ეს პასუხისმგებლობა გვაქვს. ამაზე მაგარ ადგილას რომ ესაც ფეხბურთელი ხარ, სად უნდა იყო, თუ არა ევროპის ჩემპიონატზე წარმოადგენდე შენს სამშობლოს და შენს ქვეყანას. გონია რომ ამ ნაკრებს რაღაც სიურპრიზები შეთავაზება შეუძლია აუცილებლად. მაგ მომენტს მოუთმენად ველოდება ყველა ფეხბურთელი, რომ აი როდის დაიწყება შეხვედრა და ჩაფსვეს მსაჯი და ვფიქრობ რომ მაგ დროს გავიაზრებთ ალბათ თუ ამხელა რაღაც გავაკეთეთ და თურსავ თამაშობთ. ზადების პროცესად შეეხება, ფიქრობ რომ ნაყოფიერად მიმდინარეობს, იმიტომ რომ ვამუშავებთ ახალ-ახალ ტაქტიკებს, ესე რომ ვთქვათ, სისტემებზე მუშაობთ, რა გვაქვს სისტემა რომ უფრო გავაუმჯობესოთ. ვეცადოთ მაქსიმალური შედეგის მიღწევა, რაც ჩვენზე იქნება დამოკიდებული, რა თქმა უნდა, გულშემატკივარს ველოდებით გერმანიაში დარწმუნებული ვარ, რომ ბევრნი იქნებიან. რა თქმა უნდა, რთულია, პირველი ევროპის ჩემპიონატია, მაგრამ გამოცდილება პირველ რიგში და ეს არის შესაძლებლობა ყოველ ჩვენთაგანისთვის, რომ თავი წარმოაჩინოთ როგორც გუნდურად, ასევე ინდივიდუალურად. ჩემი აზრით, პირველი ორი თამაში 50-50-ზე იქნება. მთავარია გაუძლოთ ემოციურ წნეს, რაც იქნება, რომ ის რომ დებიუტანტები ვართ, ამას უნდა გაუძლოთ. და შეიძლება მესამე თამაში პორტუგალია, რა თქმა უნდა, ფავორიტად მიმაჩნია მეც ალბათ ყველას. მარტივად არაფერს არ დავთმოდი, ესე ვთქვათ. ნიუ-იორკში გაეროს შემოპირთა უფლებების მე-17 ასამბლეაში რატი იონათამიშვილი მონაწილეობს, რომელიც გაეროს ნიუ-იორკის ოფისში გამართება. მე-17 ასამბლეაში მონაწილე ქვეყნებს იონათამიშვილი სიტყვით მიმართავს და ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები შემოპირთა ძიმე უფლებრივ მდგომარეობაზე ისაუბრებს. ასევე ხონიზების ფარგლებში დაგეგმილია მაღალი დონის შეხვედრები სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან. ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით ქართული ეცნობის კანონების პაკეტის ინიცირება ბიუროს დღევანდელ სხდომაზე იგეგმება. საკომიტეტო განხილვა კი მომდევნო კვირიდან დაიწყება. საკანონმდებლო პაკეტი 19 კანონპროექტისგან შედგება. საპარლამენტო უმრავლესობის განმარტებით კანონპროექტების ინიციირების მიზანი ქალისა და მამაკაცის კავშირზე დაფუძნებული ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის მექანიზმების გაძლიერება. დოკუმენტის მიხედვით, ქორწილი მხოლოდ ქალისა და მამაკაცის ერთობაა და ალტერნატივა არ დაიშვება. იკრძალება სქესის შეცვლის ოპერაცია, ცვლილებები ეხება შვილად აღვანას. პროპაგანდა იკრძალება განათლების სექტორში, კანონის სულ 8 საკითხს ეხება, რაც 19 კანონში ცვლილებას გულისხმობს. ოპოზიცია კონსტიტუციური კანონპროექტების მხარდაჭერას არაპირებს, ინიციატივა მიუღებელია საზოგადოების ნაწილისთვის, მართულ გუნჩი კი ლგბტ პროპაგანდასთან დაკავშირებული კანონპროექტების აუცილებლობას საუბრობენ. ბახმაროს საკითხებთან. ეს კანონპროექტი არის საერთოდ მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ თუ დააკვირდებით, რა ხდება რიგ ქვეყნებში დასავლეთში, როდესაც უკვე დღეს ფაქტიურად სკოლებში და ბაღებში ბავშვებს ეუბნებიან, რომ ისინი კონკრეტული სქესით არიბადებიან და მათ თვითონ უნდა განსაზღვრონ, რომელი სქესის წარმომადგენლები არიან, ეს ყველაფერი არ მომხდარა 1-2 წელიწადში. ეს ყველაფერი მოხდა ათწლეულების განმავლობაში და იქაც რაღაციდან დაიწყო. შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ ეს პრობლემა ძირშივე მოვკვეთოთ, იქიდან გამომდინარე რომ ამისი საფრთხე საქართველოში პარაზროს არ დადგეს.
Parlamenti დაჩვარებული წესით განიხილავს მთავრობის ინიციატივას, რომელიც ითვალისწინებს ადმინისტრაციული სახდელისგან და სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან იმ პირთა გათავისუფლებას, რომლებმაც COVID პანდემიის დროს 2021 წლის 23 ივნისიდან 2023 წლის 4 ივლისის პერიოდში დარღვეს იზოლაციისა და კარანტინის, ასევე პირბადის ტარების წესი. ადმინისტრაციული სახდელისგან გათავისუფლების შესახებ და ამნისტიის შესახებ კანონებში დაგეგმილი ცვლილებები პარლამენტის ბიუროს დღევანდელ სხდომას წარედგინა. Administrațiul Sahdelis Ganga, Tausupteba, Atas Rvas, Othmutstat Samet, Adamieni, Tahi Jamuri, Odonobaki, Hut, Milio Larzametia. COVID pandemiei dros, იყო სპეციალური რეგულაციები დაწესებული, რის შედეგადაც აი ეს პირები იქნა დაჯარიმებული. Ამ ჯარიმებმა შეადგინა 5.600.000 ლარამდე და საკმაოდ დიდი თანხა და მთავრობამ შემოიტანა ინიციატივა პარლამენტში, რათა ეს სახთელი იქნეს განულებული და ჩვენც მართველი გუნდი და ქართული ოცნება მხარს უჭერთ ამ ინიციატივას, განხილული იქნება დღეს ბიუროზე. Ricoze transporti შეუფერხებლად მოძრაობს. Უღელტეხილზე გუშინ საღამოს მოძრაობის დროებითი შეზღუდვა ძლიერი წვიმის შედეგად გზის ავალ ნაწილზე ჩამოსულმა წყალმა და ლაფმა განაპირობა. Ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტის ცნობით, სოფელ ხევის მიმდებარე მშენებარე მონაკვეთთან ძლიერი წვიმის შედეგად ფერდობიდან წყლისა და ლაფის მასა გზის ავალ ნაწილზე გადმოვიდა. Სამუშაოს დასრულებისთანავე ავტოტრანსპორტის მოძრაობა დროულად აღდგა. Შესაბამისად, ამ ეტაპზე რიკოთის საუღელტეხილო მონაკვეთზე მოძრაობა ორმხრივად გახსნილია. Გზების დეპარტამენტში ასევე განმარტავენ, რომ სოციალურ ქსელში გუშინ გავრცელებული ინფორმაცია რიკოტის უღელტეხილზე მეწყლის ჩამოსვლის შესახებ სინამდვილეს არ შეესაბამება. რიკოტის საუღელტეხილო მონაკვეთზე, კერძოდ ხევის მიმდებარე ტერიტორიაზე ძლიერი წვიმა იყო, რამაც გამოიწვია გზაზე წყლისა და მიწის მასა ლაფის სახით გადმოტანა. Რასთან დაკავშირებითაც დროებით შეიზღუდა ავტოტრანსპორტის მოძრაობა გაწმენდით სამუშაოებიდან გამომდინარე. Გაწმენდით სამუშაოები უმოკლეს პერიოდში განხორციელდა, შესაბამისად ავტოტრანსპორტის მოძრაობაც აღდგა. Გავრცელდა ინფორმაცია, რომ თითქოს ეს იყო დიდი მეწყერი, რაც რისკებთან იყო დაკავშირებული. Მინდა მოახსენო მოსახლეობას, მსგავსი არანაირი ფაქტი არ დაფიქსირებულა. Ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ წყლისა და მიწის მასა გადმოსული გზაზე. Იმერეთში ზარალსითულია, სტიქიამ იქ 4 მუნიციპალიტეტი დააზარალა. საჩხერის, ზესტაფონის, ბაღდათისა და თერჯოლის მუნიციპალიტეტებში ძლიერმა სეტყვამ, წვიმამ და ქარმა პრობლემები შექმნა. Სტიქიამ საცხოვრებელი სახლების ნაწილს სახურავები გადახადა. Თითქმის სრულად გაანადგურა სახნავსათესი სავარგულები, ვაზი და ხეხილი. Მოსახლეობის თქმით, სეტყვა დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა და მათი მოსავლის 80% აღარ არსებობს. Სტიქიის ზონებში მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები აღწერაზე მუშაობენ, ზარალს შეისწავლიან და სათანადო რეაგირებასაც მოახდენენ. Ქრონიკა 9-ზე ამით დასრულდა. ახალ ამბებს დაუბრუნდებით 10-ზე. Დღის ყველა სიახლეს გაეცნობით ჩვენს ვებგვერდზე. იმედი news.gr ეთერს განაგზობს იმედის დილა.